მამა გაბრიელი. ერისკაცობაში კოდერძი ურგებაძე დაიბადა თბილისის წმინდა ბარბარეს ეკლესიის მახლობლად. მამა ვასილ ურგებაძე, ნავთლუღის სოფლის საბჭოს თავმჯდომარე და ამავე დროს შინსახკომის წარმომადგენელი იყო. მცირეწლოვან კოდერძის მამა ადრევე გარდაეცვალა. ის 1931 წლის შეთქმულებაში შეეწირა. მამა გაბრიელი იყო ერთ-ერთი იმ იშვიათ შემთხვევათაგანი, ვინც კომუნისტების დროს ბერად აღიკვეცა და ააშენა ეკლესია. 1965 წლის 1 მაისს კომუნისტური აღლუმის დროს დაწვა ლენინის 12 მეტრიანი პორტრეტი. დაკითხვაზე მამა გაბრიელმა განაცხადა: იქ უნდა ეკიდოს ქრისტეს ჯვარცმა და არა ლენინის სურათი. კაცს რად უნდა დიდება? უნდა ეწეროს, დიდება ქრისტე ღმერთს. მას უპირობო დახვრეტის მუხლი მიუყენეს. კომუნისტური რეჟიმის მესვეურები მისგან მოითხოვდნენ ეღიარებინა, რომ ყოველივე ეკლესიის დავალებით ჩაიდინა. სანაცვლოდ კი სიცოცხლის შენარჩუნებას თავაზობდნენ. ხანგრძლივი ტანჯვა-წამების მიუხედავად გაბრიელ ბერს პოზიცია არ შეუცვლია. პირიქით, მორიგ დაკითხვაზე ლენინი კვლავ მხეცად მოიხსენია, რის გამოც ის კვლავ სცემეს და აწამეს. მამა გაბრიელი ბოლო წლებში ცხოვრობდა მცხეთის დედათა მონასტრის ტერიტორიაზე არსებულ მეფე მირიან მესამის კოშკში. 1995 წელს ბერი წყალმანკით მძიმედ დაავადდა. გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ გაბრიელ ბერი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. 1995 წლის 2 ნოემბერს არქიმანდრიტი გაბრიელი გარდაიცვალა. იგი ანდერძისამებრ დაიკრძალა ბერ-მონაზვნური წესით, ჭილობში გახვეული, მცხეთის დედათა მონასტრის სასაფლაოზე. ამჟამად წმინდანის ცხედარი მცხეთის დედათა მონასტერში არის დასვენებული. მამა გაბრიელი საერთოდ მოვლენა იყო, საოცარი ადამიანი იყო. როგორც კი მივედი მონასტერში, მიმიღო დიდი სითბოთი და სიყვარულით, იმიტომ რომ მე ისე მოხდა, რომ ღვთის განგებით, რომ მრევლიც კი არ ყოფილივარ, პირდაპირ მივედი მონასტერში. ანუ ჩემთვის ეს იყო აბსოლუტურად გაუგებარი ადგილი არა, ანუ როგორ ვთქვა, არ ვიცოდი რა უნდა მექნა, როგორ მეცხოვრა, თანაც ეხა ეს იყო 89 წლის 90-ის დასასრული და წარმოიდგინეთ ამ პერიოდში არ იყო ესეთი კეთილმოწყობილი მონასტრები, მაშინ სამთავროს მონასტრის ნახევარი ეკუთვნოდა სამშობიაროს. სამთავროს მონასტერში იყვნენ მოხუცი დედები, ღვაწლმოსილი დედა რაქილი, მამა გაბრიელი, დედა ქეთევანი და ასე შემდეგ იყო სიდონია. მაგრამ ნუ პირობები არ იყო, რაღაც ფირთხები და არ მოდი საწოლებს, ძალიან გამიჭირდა თავიდან და მამა გაბრიელი მაძლევდა ყოველთვის ნუგეშს და სულ სასწაულებს აღასრულებდა, აი ბევრჯერ, მაგალითად ესეც გავიხსენებ, რომ კაშპიროვსკი იყო ჩამოსული და ძალიან ბევრი ადამიანი აპირებდა მისვლას, იმიტომ რომ მაინც ადამიანი მიდრეკილია, რომ წინასწარ გაიგოს თავის რაღაცები, თავის მომავალი და ასე შემდეგ და სასწაულები, ხილული სასწაულებისკენ და ნუ ეს ბოროტისგან არისო მამა გაბრიელმა თქვა და იესოს ლოცვა ილოცეთო. ყველა მთელმა მონასტერმა ხმამაღლა უწყვეტა და მოხდა ისე, რომ მამა გაბრიელის ლოცვით ეს სეანსი ჩაიშალა. მან ვერ შეძლო ამ სეანსის ჩატარება საქართველოში, იმიტომ რომ მართლა ბოროტისგან იყო ბევრ ქალაქში სადაც ჩაატარა, ადამიანები შემდეგ ცუდად ხდებოდნენ და რაღაც ემართებოდათ და ეს ერთი სასწაული. შემდეგ იყო ესეთი სასწაული, რომ შემოვიდნენ, ისეთი პერიოდი იყო სამოქალაქო ომისთვის, რომ ეხლა გვარს არ ვიტყვი, მაგრამ შემოვიდა და რამდენიმე ჯგუფი ადამიანების, რომლებიც შეიარაღებული იყვნენ და უნდოდათ ტაძარში შესვლა. მამა გაბრიელი ამ დროს გამოვარდა, მამა გაბრიელი ამ დროს გამოვარდა ტაძრიდან, ტაძრიდან კი არა, კელიიდან. აი სასწაული მოხდა, ჩვენ არც კი ვიცოდით, რომ ესენი იყვნენ მოსული, გამოვარდა კელიიდან და უცბად ანაფორა, იშვიათად იფარებდა, ხო, ანაფორა გაშალა ესე ფრთები და შეჩერდით იყვირა. გაქვავდნენ ადგილზე ესენი. რა ხდებაო და დაიჩოქეთ ეხლა, ყველამ დაიჩოქა, დააჩოქა სულ ყველა, ნუ არა ცოტა ისეთი აგრესიული ხალხი იყო, ჩვენ ვერც გავბედეთ რამე გვეტყვა და დაყარეთ ეხლა იარაღი, ყველა მოიხსნა იარაღი დაყარა, ეხლა შებრძანდით და ილოცეთო. შევიდნენ, მოილოცეს და იქიდან სულ სხვა ადამიანები გამოვიდნენ, ყველა მამა გაბრიელის ფერხთით დაეცა და იამბორდნენ მის კალთას. შემდეგ ესეთი სასწაული იყო, რომ ხშირად იყო, რომ გამოგცდიდა ხოლმე, აი წავიდეთ ეხლა ავიკლოთ ჯვრის მონასტერი. მე მაშინ ჩემი მანქანით მივედი მაშინ და წამიყვანეს, სულ თან დავატარებდი ხოლმე, ფაქტიურად მამა გაბრიელის პირადი მცხოველი იყავი. და ამიყვანე ჯვრის მონასტერში. გავიაროთ ჯერ ვიყიდოთ პროფესორი, ეძახდა პროფესორს დასალევს, არა, არახს. ავიტანეთ იქ და ნუ ეხლა ელოდება რაღაცას ხვდები. ვიღაცამ ეხლა კაი იქნება, რომ ვიღაცამ აი კიპერი და პამიდორი რო იყოს, ეხლა სალათას დავჭრიდი და ვიქეიფებდით. ნუ ვიფიქრე ეხლა ჯვრის მონასტერში კაცის შვილი არ ამოდის, რომელი წლებია, საიდან უნდა გაჩნდეს კიტრი და პამიდორი. არ გასულა 15 წუთი ვიღაცა მოვიდა და შემოგვწირა, რომ აი მოვიტანეო კიტრი და პამიდორიო და თუ ინებებთო. სასწრაფოდ გამაკეთებინა იქვე სალათი მერე ერთი ბერი იყო მარტო ჯვრის მონასტერში დამაჭრევინა ეს კიდევ. ეხლა ჩვენ კიდე ველოდებით. გახსნეს არაპი, აბა დალიო. მე ვუთხარი ვერ სვამ ამ გაბრემ. დალიო. დავლიე წყალი ვითიყო. აბსოლუტურად გადააქცია წყლად რა, გაეცინა. ნუ აი აბსოლუტურად ალკოჰოლი არ ქონდა ამას. და შემდეგ დავსვე, ეხლა იმათხოვრეო. შეაგროვე პურის ფოლიო. და გავშალე ხელი მართლა მათხოვრობ. არ შეიძლებოდა რომ არ დამორჩილებოდი, ისეთი სიყვარული ქონდა მათ. მართლაც ზუსტად პურის ფული არ მახსოვს რამდენი იყო შემოგრა, ეხლა გეყოფაო. და ვიღაცა გაუშვა სადღაც, მოატანინა პური, მისცა ეს ფული და მოატანინა პური, იყიდა ვიღაცისგან, არ იქ არ ყიდნენ, მაგრამ ვიღაცის ქონდა და ეს პური ფული მისცა, რომ უფასოდ არ მინდა შენ რაც გადაიხადე, მომეციო და ამ დროს ამოვიდნენ თურმე რას ელოდებოდა მექორწილეები, სიძე და პატარძალი. და იქ უნდოდათ ფოტოების გადაღება. და ამ სიძემ ეტყობა რაღაც განსაცდელი ქონდა, ვერ გეტყვით. როგორც კი დაინახა მამა გაბრიელი, მივიდა და დაიჩოქა და მამო მინდაო რომ აღსარება გითხრათო. ისე ვერ მოვიყვანო ცოლსო და მართლაც მოხდა სასწაული მამა გაბრიელს ესაუბრა კაი ერთი საათის განმავლობაში და გამოვიდა გაბწყინებული. ახლა მე რა თქმა უნდა აღსარების საიდუმლო არ ვიცი რაზე ისაუბრეს, მაგრამ ამ ადამიანს მთლიანად მოეხსნა ის დარდი რაც ქონდა და გააგრძელა ალბათ ბედნიერი ცხოვრება. შემდეგ წლების მერე დადიოდა სულ მამა გაბრიელთან აქტიური მომლოცველი იყო. კიდე მახსენდება, რომ არეულობა რო იყო თბილისში, რაღაც დაპირისპირება იგრძნობოდა, რომ ატყდებოდა, ნუ ეხლა მთლიანად ვერი ის გარდაუვალი ალბათ არ იყო, ღვთისგან იყო ეს დაშვებული, მაგრამ წავიდეთო რუსთაველზეო. წავიყვანე რუსთაველზე. ამ დროს ძალიან აქტიური ხალხი იყო ისეთი, რომ სამღვდელოებას საკმაოდ ცუდად უყურებდნენ და მე ვუთხარი მამა გაბრიელ მაინც ნუ გადავხარ. მოიცადე შენ რა გესმისო. <laughs> გადავიდა გარშალა ისევ ანაფორა და გაჩერდით, ქართველები არა ხართ? ეხავე დაიშე ქალებო, წადით ქმრებს მიხედეთ, ცადილი მოუმზადეთ, რას დგეხართ აქო? კაცებო, თქვენ კიდე თქვენ საქმეს მიხედეთო და მეუღლეებს დაეხმარეთო, რომ მოგიმსახუროთ წესიერად და ერთგული ოჯახი გყავდეთო და მოკლედ იმდენი იქა და აქა რომ დაშალა ეს ხალხი აბსოლუტურად. <laughs> დაიშალა ის და იმ დღეს გადაგვარჩინა აი ამ დაპირისპირებას. ყველა უყვარდა. სიყვარული იყო, რო ეკითხებოდით, რომ ღმერთი როგორ შემეცნო, გახსნით და აქ დიდი ფირფიტა ქონდა სპილენძის და იყო წარწერა ღმერთი არის სიყვარული. აი ეს არის, გიყვარდეთ ერთმანეთი და მიხვალთ უფალთან, მხოლოდ სიყვარული გადაგვარჩენს, სხვა არაფერი. შემდეგ დრო რო გადიოდა, ის დადიოდა ქალაქის სანაგვეში, იქიდან მოჰქონდა ყველა ეს ნივთები და სამშენებლო მასალასაც იქიდან მოჰქონდა. ფანერკებია, პატარა ნაჭრები ფანერკისა, რეიკების, ნუ სხვადასხვა ნივთები. ხო და აქ აშენებდა, ნელ-ნელა უმატებდა, 20 სანტიმეტრს მოუმატებდა, მერე 30-ს მეშოქს ჩამოკიდებდა, მერე ფანერკას მიაკრობდა, ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა, არ გეგონოთ რომ ეს უცბად ააშენა. ხო. შემდეგ ეს პატარა ჭერი ასწია, გუმბათები დაადგო ჯვრებით, რომელიც ორჯერ საბჭოთა კავშირის დროს დაუნგრიეს. ეს კელი არის მესამე ფორმის. ეს ყველაფერი მამა გაბრიელის დროინდელია. გარდა წინ წამოწეული ხატის დაწერეს და შემოწირეს აქ. მაშინ საჭირო გახდა კანდელი. ამ კანდელში კიდე ზეთი არის ჩასხმული მამა გაბრიელის დროინდელი. Здравствуйте! Хочу сказать, что мы группа украинцев, которым удалось приехать, осуществить свою мечту и попасть в Грузию в день памяти отца Гавриила. Сейчас мы находимся возле его храма, который он построил своими руками. Это большой подарок для нас. Мы приехали, собрали эту группу, несколько человек, вот, да, у нас есть. И с разных стран Европы мы вынуждены на сегодняшний день покинуть свою страну в связи с военными действиями и проживать в других странах. Но две девочки приехали с Украины, слава богу, вот. И мы очень счастливы находиться на этой земле. Рады. Вот, отец Гавриил говорил, что его как бы молитвы, это вся Грузия и часть России. Вот и на сегодняшний день я хочу сказать, что мы не рады этой войне, мы не поддерживаем ее совершенно, да, мы как украинцы очень переживаем по этому поводу со своих близких, родных, и мы очень хотели бы, чтобы наши границы уважали, чтобы нас уважали как нацию. Мы очень рады, что мы как бы были братскими народами, да, и, ну, не знаю, насколько это возможно, но хотели бы, чтобы, ну, с тем, что мы верующие, да, и чтобы все каким-то образом чудесным, однозначно с Божьей помощью как-то все врегулировалось и с уважением отнеслись к нам. З Божою милістю я зараз стою біля цього прекрасного маленького храму, якого збудував преподобний Гавріл Ургебадзе. Наша сім'я дуже почитає цього святого. Я ще, можна сказати, місяць назад я не думала, що я буду тут стояти. В мене просто емоції, ну, не передати. Взагалі, така благодать всередині. У нас в сім'ї є така маленький монастир збудувався, де жив мій дідик колись. І зараз там побудували монастир в честь преподобного Гавріла Ургебадзе. І наша сім'я дуже щаслива. Це збудував мій дядя рідний. Да. Тут була теж моя родина, одна сестра Вікторія, вона брала якийсь камінь, пісочок, і, ну, частичка, звідси частичка привезена до Закарпаття, і ми дуже щасливі. რა ვიცი, დიდი მადლობა მამა გაბრიელს, ძალიან მინდოდა აქ რომ მოვსულიყავი, მომელოცა. ბევრჯერ დაგვხმარებია მამა გაბრიელი. დედა ძალიან მძიმედ იყო, თითქმის სიკვდილის პირას იყო და როდესაც საავადმყოფოში წაიყვანეს, ერთადერთი უცებ რაც გამახსენდა, მამა გაბრიელის ხატი ჩამოვხსენი და ეს გავატანე. და დედა იყო ორი კვირა უგონოდ. და ექიმები უარს გვეუბნებოდნენ, რომ ვერ გადაიტანდა, ვერ გადარჩევებოდა. მაგრამ რა ვიცი, მამა გაბრიელის ლოცვით ყველა წმინდანებსაც ვუხმობდი, მამა გაბრიელსაც და დედაჩემი დღესდღეობით კარგად არის. ჩემ შულზეც შემეწია. ცხვირიდან სისხლდენა აწუხებდა და იქ სამთავროში როდესაც მივედი და ვთხოვე მამა გაბრიელს, მერე განიკურნა თითქმის ხანდახან ცოტა აქვს, მაგრამ როცა ესე არის ხოლმე, ისე მოუხმობთ მამა გაბრიელს და ისევ შეგვეწევა. რა ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის, რომ ძალიან დიდი წმინდანი არის და შეგვეწიოს ყველას მართლმადიდებლებს, გაგვაძლიეროს რწმენაში, უფლის სიყვარულში. რა ვიცი, სიყვარული თუ გადაგვარჩეს თორე. რავი, რა გითხრათ.